მოგესალმებით უყურეთ შემოგარგებო, ეს არის თემგვარძე, ეს კი ჩემი შემდეგი ვიდეო. დღეს მინდა რომ თქვენთვის რაღაცა განსხვავებული გავაკეთო და ვიჩალიჩო ასე ვთქვათ. მოკლედ არსებობს ესეთ თამაში სახელწოდებით Kayak VR, ანუ VR თამაში არის. Kayak-ი კიდე ყველამ ძალიან კარგად იცით რა არის ალბათ, ეს არის ესეთ ერთკაციანი პატარა ნავი, რომელსაც ნიჩბებით აქეთ იქით ესე მართ. რაც შეეხება თვითონ VR-ს რა თქმა უნდა მოყვება ესეთი ორი პატარა დევაისი, რომელიც ნიჩბების ფუნქციას ასრულებს. მაგრამ მინდა რომ ცოტა უფრო რეალისტური თემა და იმერსიული თემა მოხოდო ამ ნიჩბების პონტისთვის. ასე რომ მაგისთვის დაგვჭირდება რა თქმა უნდა კამერის სამაგრი ჯოხი და სკოჩი. Let's go. მე ახლა ამებს გადავაკრავ. აა ვნახოთ რა გამოგვივა. Okay. კაი, ჯერ მოხსნათ სკოჩს თავი. მე ესე. და ოპა, რაღაცა გამოვა. ამდენად იმუშავებს, არ ვიცი, მაგრამ მე გონი ელემენტარულ საქმეს ნამდვილად იყო. ეგა ესე გამოგვივა რაღაცა მე მგონი. ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით მუშაობს და ნახოთ. მოკლედ გადავიდეთ ახლა თამაში. ნახოთ იქ რა ხდება. ესე იგი თამაში Kayak VR. ჰე. როგორ ჩანს ეს ლაიფ ჰაკი მუშაობს. პირველ რიგში თუ რაიმე ხარვეზებია, იქეთური, აქეთური ხმის ან ვიდეოსი მე მაპატიეთ. მაქსიმალურად ვეცადე რომ რაღაცნაირად ლოგიკურად და რაღაცა გამესწორებინა. აბა, ო, აი ცოტა ისე უნდა ვიჯერე რა ოღონდ. ცოტა უფრო ესე ცოტა უფრო დაუმიზნო. ჩემი მიკრო. აჰა, ეგ არის. ცოტა დავაი გავეშვი. თო, აბა და აბა. ოვატრიალოთ. აუ, რა დესკოვა. ო, ცოტა. ო. ეგ არის. всё, мне гони бейсикები ვიცით, ასე თქვა და აუ რა მაგარი არის, რა მაგარი ვიზუალი აქვს. Коста-Рика, Папагоя, Дей Джангл. ой. აუ რა чуდი შეგრძნება იყო. აუ რა მაგარ ვიზუალზია ყველაფერი, ხო არ მეღადავებიტო? ой. ეს რა არის, ჩემი მიკროფონია? მიკროფონს დღეს რამდენჯერ გავტყიპავ, არ ვიცი, მაგრამ მომიტევეთ. აუ რა ვიზუალზია ბიჭო თამაში, ხო არ მეღადავე. აი ხა არ ვიცი თქვენთან როგორ ჩანს. მამ მე რასაც ხედავ, ის დეც. თან ეს კიდე როდინ დელევიარი არის, ხო აზე ხარ, ანუ იმენა წინასა უკუნის თემა არის, მაგრამ აი ახლა რაიმე ახალი ვიარი და რაღაცა რო იყოს, აი ვაფშე სავარაუდო ჩავიჯვალდი ალბათ. ო რა მაგარია ბიჭო. ბიჭო, კედლის ტექსტურას შეხედე. მე მგონი რამდენ რაღაცა ფოტორეალისტური ბაზარი აქვს. მე მგონი გადმოტანილი პირდაპირ. აშკარად სურვა არ გამომდის თლად ისე როგორც საჭირო. აი ცა ჩვენ ახლა ჯუნგლებში არ ვიმყოფები. აუ ე გველები რო გამეჩითო ჩემი, კაი. პიზდეცი იქნება. ქურმე თავი შაყოფაც მოჟნა. ამ ძალიან ცუდი აზრია მინდა გითხრათ, არ ჩახოთ. თქვათა შორის ვისაც აი იმენა ტალღებზე და ეგეთებს, აი გემზე თუ ზი, ყვა იმედა. გემზე თუ ზიხარ და გარყევს და რაღაცა, აი ეგეთი ბაზარი თუ გაქვთ, არ ჩართოთ ეს თამაში არავითარ შემთხვევაში. გარანტირებული რწყევა არის და კომპიუტერის გაწუწვა ხო აზე ხარ. ასე რომ გამორიცხეთ ეგ ბაზარი, ძალიან გთხოვთ. აი რაღაცნაირად მოუტრიალდი თუ მე. რაღაცას წამოვდე, მე მაპატიეთ. აი, ჩვენ მიმყოფებით ავსტრალიაში და ჯუნგლებში. მაგრად არ მინდა ახლა რაიმე გველის ბაზარი, ყუაზე ხარ. რატომ გამომდის ის? რატომაც თითქოს მარცხენა მხარე უკეთესი მოსმამა, ყუაზე ხარ. ესე ზევით უნდა დავიჭირო, ოპა. What the fuck? აუ, აი იმებსაც კი გრძნო, ბიჭო. აი ამ ბალახებს რო ეხება ჯოისტიკი და რაღაცა. იმენა გრძნო პატარა ვიბრაციები აქვს, თან ძალიან აი ესეთი smooth და ძერს ყვაზ. ჩემი ვიდეო კარტა 3080 იდეალურად მკლავდება, მინდა ვაღიარო აი ამ what the fuck რა ლამაზია. ი მაგარი თამაში არის, ბიჭო. ნამდვილად არ მეგონა რომ ეს იმას სხვაგან წავედი. აი ეს ცოტა ეს ზევით უნდა დავიჭირო, იმიტომ რაღაცნაირად ჩავარდილად ვივარ. ჩემს კაი. ბიჭო. ვეჯახები მიკროფონს, შეჩათლა ხ სადახა. როგორ ვეჯახები მიკროფონს, მე გადავები?
ეს ყველაზე მაგარი მოფიქრება მოვიფიქრე. კამერის ჯოხებს, კამერის სამაგრზე დავამაგრე ჯოისტიკები. Просто აი მოსმის თემა ვერ დავამოღა, მაიც ცოტაზე ვითავიციო. აი ესე უფრო გამოდის. მაგრამ უფრო ის არის. ვინმე ნელ-ნელა ოფლიანდები. სხვათა შორის მაგარი კალორიების სო არის მინდა გითხრათ. ზონაში დაკლება ვისაც უნდა, იდეალური არის. Просто თან გაითვალისწინოთ, რომ რწყევის დიდი საშუალება არის. ძალიან ისეთი smooth მოძრაობები უნდა აკეთო და ყველაფერი კარგად გამოგივა. მან დარწმუნებული ვარ, ეს თემა რეალობაში ბევრად უფრო მარტივი იქნება. კაი, do we have რა ნორვეგია ჩემი კაი? ნორვეგია გვაქვს? წავიდა. ნორვეგიაში ვარ და კიდე ნორვეგიაში მივიდივარ. What? Hello Mother North. How are you? Bjorn Oya. ანუ დათვის კუნძული, ესე ქვია ამ კონკრეტულ მაპს, ლუკას. ნორვეგიულად რო გადათავი. ოღონდ წავიდა. ვა. ბიჭო. ჩემი დედა ვატირა. ამას როგორ ურტყავ ხელს? ესე რომ ჩავჟე რა. კი. აი, ბლად. რაღაცა არ გამოვიდა. რაღაცა გავაფუჭე. როგორც ჩანს, თემა იმან არ იმუშავა კარგად. ყოველ შემთხვევაში დიდხანს ვერ გაძრო. მაგრამ ესე ბევრად უფრო ადვილია ცურვა მინდა ვაღიარო. ო, სად ვიყავით? ესე იგი, Bjorn Oya ქვია აკაურობას, ანუ დათვის კუნძული. აუ, რამხელა რაღაცა ყופინა, ხო არ მეღადავები? კი, დო, ესე ჯობია. აპა, აი, აი, თევზი. ეს არის ნორვეგიული ლაქსი. ანუ ლაქსი როგორ არის? ორაგული? არჩი, აი, სუშიზე რო დევს ხოლმე წითელი თევზი, ხო ასე ხარ? აი, გარ, რა. გრაფიკულად მაგარია. აი, კიდე თევზი. არვა ჩეთ მე თავი არ უნდა ჩამეყო. ماشي თავი არ უნდა ჩამეყო, ჭკუა ვერ ვისწავლე იმე. ეს რა? უი, ნაგავი. როგორ შეიძლება? დაბინძურება ოკეანის. ბებე ჩავი. წავიდა ჰე. მე ვზივარ ნავში და მივდივარ სახში. ნორვეგიაშიც კაიახში ვაი ე მინა ძალიან მაგარი თემა. ძაღლი გაიჩინა რა ახლა ცუგა. რა დაგიშავეთ? რა დაგიშავებ? რა? კაი. ა გუმიღებ. გაჩუნდი. უყურეშენ. მაქს. იქ რაც უროს, მე ხო არ გადავდ, ბიჭო, ვეშაპი დავინახე, მე ვიყო კვატი. გაჩუნდი შენ კიდე. მაქს, მოდი რა მიხედე ამ ჩემისას. შემჭამ ამ ნაბოზ. აუ, იქ ვეშაპი იყო. გამიყვანეთ. აი, მე მოსიშ. იქ იყო ვეშაპი, მე ვიყო. შენ კიდე რას ვიღებ? იქითკენ იყო ვეშაპი. მე იქ არ შევარ, შანსი გაქვს 0, ბრატ. მე აქიდან წავ. ვაფშე ნორვეგიის დედაც ვატირე. სხვა მაპი არ არის? არა, ვიზუალურად და იმერსიულად იდეალური რაღაცაა. ძალიან მაგარი თამაშია. უფა პინგვინები იქნენ. პინგვინებთან გავიაროთ და მე მგონი ძირითადად უფრო აი ამისთვისაც არის გაკეთებული, რომ ანუ უბრალოდ დაათვალიერო და იმერსია და ვიზუალურად რო გაერთო რა. მაგრამ გეუბნებით, ვისაც აი ტალღებზე და გემის რწევაზე გულისრევის ეფექტი გაქვთ, ეს თამაში თქვენთვის არ არის. იმიტომ რომ აი მე ხა ძლივს ვითმე, რომ პროსტა ვიდეოში არ დავიწყო რწყევა ხუაზე. არა, ესე რომ ბევრად უფრო მარტივი არის ამ თამაშის თამაში, ორი აზრი არსებობს მაგას. პინგვინები, აუ რა კაცები არიან ესენი ბიჭო. დარო. და ერთს მაგინა ძალე. ყრა. ვაი, გამი, გადმოხდი დავაი ბრატ. თბილი წყალია. მე ვიყო ტაშ, მოდი. მოდი ჩემი კაი. მაისა დავზადნო. აუ შეიძლება ცოტა. აი. ცოტა. მოდი ვარ. გამილოდეთ. ტიგერებო.
ეგ არის. აუ, ჩამოხტი რაც მობას გაფიც. დაანტე ცეგრე დადის ხოლმე მე ვიყო კვატი. ხაშვი. მოდი, ჩამო, ჩამო. აუ, ის ის რაკაცია. იქითკენ ვაფშე სხვა ტიპები არიან. აუ, მიდი რა, ის კუპეც მობას გაფიცე. მიდი რა, დუთე ეგრევე, დავაი, ჰოპი ეგრევე, ხუასე ხა. ძალიან ადვილია, კაი წყალია იმენა, ჭაბჭყობ, დავაი, მოგას ხა. მოდი, მოდი. აი. ჭაბ, კაი წყალია, ჩამოდით რა ძმო. აუ ბიჭო, მაგრად მინდა რომ გადმოხდეს ან რაღაცა რა. აშკარა დარწია. აშკარა დარწია და სანამ მეც გულის ამ სანამ მეც ამერია გული, მაქსიმუმ 9:30 საათი ამ თამაში და всё გულის რევა იწება ეგრევე. What the fuck, dude? იმედია ისე ამონეთ ვიდეოთი. რა ვიცი, მინდოდა დღეს რაღაცა განსხვავებული შემომეთავაზებინა თქვენთვის, მაგრამ უუ, მცხელა. იმენა ძალიან მცხელა. და გული მერევა ძალიან მაგრად. იმიტომ რომ ანუ ეს რო არყევს და რაღაცები პიზდეცი არის, მაგრამ ძალიან მაგარი თამაში არის. ჯერ მარტო ვიზუალურად ვაფშე პიზდეცი არის, ხო არ გადავ. მე კიდე იმერსია და ეს ყველაფერი ვაფშე next level-ი არის, მაგრამ აი ვოუ, რა იმენა ხვაზე ხარ. მან ბოდიში რომ მეტი ვერ გავზელი. მართლა მინდა რომ შუა ვიდეოში დავიწყო ისა რწევა რა. იმენა მაგრამ ეხება თავბო. ახედავთ რომ იმენ კუთრის ფერი მადებს სახეზე. არტო აქ სინიაკები ამ VR-ისგან დარჩენ. მაგრამ VR-ი საერთო ჯამში ძალიან მაგარი რაღაცა არის. თუ მოგწონთ, რასაც ხედავთ ხოლმე, დალაიქეთ, გამოიწერეთ ვიდეო და ვეცდები რომ კიდე კრეატიულად მიუდგე კონტენტის კეთების თემა. აუ, აღარ იყო, ხო არ გადავ, კიდე მინდა. პროსტა მაიცა, არ არწყიო. გამიარო ცოტა და მე კიდე დავწყებ. მოკლედ, თქვენთან იყო თემურ გვარაძე. ბეჩაობის დავეჩაობა, ჩემო მოტივაცია ვარ და გავწყეთ. რა ვიცი, მომავალ შეხვედრამდე. სია.